შეიძლება ითქვას, რომ პროტესტში აქტიურები არიან მოქალაქეები, ყველა პროფესიის ადამიანი, მაგრამ განსაკუთრებით აქტიურობენ სინდისის პატიმრის მშობლები, რასაკვირველია. დღეს მათ კვლავ მიაკითხეს საჯარო უწყებებს აქციით. მონაწილეებმა ამ აქციის საჯარო უწყებებს მთავრობის ადმინისტრაციიდან და საგარეო საქმეთა სამინისტროდან შესძახეს, ორივე შენობის წინ გამართეს მათ აქცია და მოუწოდეს საჯარო მოხელეებს, რომ არა პარტიას, არამედ სახელმწიფოს ინტერესებს ემსახურონ. ჩვენი სტუმრები არიან მარიზი კობახიძე და სინდისის პატიმარი თორნიკე გოშაძის დედა, მას წარდგენა ნაკლებად ჭირდება, მაგრამ მაინც ცარო სიღმაშვილი, ასევე სინდისის პატიმარ არჩილ მუსელიანცის დედობილი, ჩვენ მას ასე მოიხსენიებთ. თუმცა ისინი წარმოადგენენ სინდისის ყველა პატიმარს ახლა ჩვენ სტუდიაში. მოგესალმებით, ქალბატონ მარიზი, მინდა ვიკითხო ეს თქვენი ცალკე აქციებიც, რომ არ იღლებით გაზეთების დარიგების შემდგომ, ასე ვთქვათ, უკვე საჯარო უწყებების წინ აქციებით, გარდა ამისა თქვენ დიდი აქციის ანონსშიც მონაწილეობდით 28-ში. მოდით დავიწყოთ დღევანდელი აქციაზე, რა იყო თქვენი სათქმელი, რას ხედავთ ამ შემსვლელ გამომსვლელ ხალხს, ეთყობა რამე, რომ თქვენი სიტყვები მოქმედებს მათზე? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის და მე ესალმები ფორმულას მაყურებელს. დღეს სამწუხაროდ მე ვერ შევუერთდი ამ აქციას, იმიტომ რომ თორნიკესთან მქონდა მოკლე შეხვედრა და ამიტომ ვერ შევუერთდი, თუმცა ყოველთვის ვარ მათ გვერდით. და ხმას ვაგონებთ სავარაუდოდ საჯარო მოხელეებს, რომლებსაც თურმე მე არ ვიცოდი და ფიცი აქვთ დადებული მოსახლეობის წინაშე, რომ პატიოსნად გვემსახურონ. ამიტომ არიან ალბათ ადამიანები, ვისაც არ ესმისთ ჯერ კიდე ჩვენი ხმა და ამიტომ გადავწყვიტეთ ესე გავაგრძელოთ აქციები, არა მარტო საჯარო მოხელეებს მივმართოთ, არამედ რა თქმა უნდა მონაწილეობთ ყოველდღიურ აქციებში, ყოველდღე დგევართ ჩვენ რუსთაველის გამზირზე. მართალია აგვიკრძალეს ყველაფერი, გზის გადაკეტვაც, მაგრამ მე მგონი კიდევ უფრო გააცოცხლეს ამით პროტესტი. და ეს ძალიან კარგია, ჩვენთვის ძალიან კარგია. არ ვიცი რას მოიფიქრებენ ამის შემდეგ, მაგრამ აუცილებლად გაგრძელდება ეს დიდი აქციები. თორნიკეს სათქმელი რა იყო დღეს? საერთოდ თორნიკე, როცა მოვდივარ და მადლობას გიხდით, ალბათ ყოველთვის უნდა დავიწყო, რომ თორნიკეს სახელით მეთქი, იმიტომ რომ არ არსებობს არც ერთი წერილი, სადაც თორნიკე მადლობას არ გიხდის თქვენ ჟურნალისტებს და გამოგზანა კიდეც ფორმულაში გიორგი თარგამაძის თან წერილი და ალბათ არის შენახული თქვენთან არქივში. ყოველთვის აქვს მას მადლობა სათქმელი თქვენთვის და ისევე როგორც ჩვენ და კარგად არიან სხვათა შორის მხნედ არიან. კი, მხნედ არიან, ყველანი არიან მხნედ. აბსოლუტურად და რადგანაც ახლა მაინც პატიმრებს შევეხეთ, მე მიულოცავ განთავისუფლებლად მეფარიშვილს და ოქრიბელაშვილს, მათ დატოეს სისხლის საპყრობილე და მიულოცავ მათ ოჯახებს, რომ თავიანთი შვილები დღეს მათ გვერდში არიან. ეს ყველაზე მტელობა თქვენ გესმით, მათი მშობლების განწყობა დღეს როგორიც არის. გამოიწვია რაღაც აჟიოტაჟი აქ მაცივრის გამოტანა, იქ ტელევიზორის გამოტანა, არ ვიცით რა მოხდა, ვიცით რომ არ გამოდის იქიდან არაფერი და ერთმანეთს უტოვებენ რა თქმა უნდა პატიმრები, მაგრამ ალბათ გაირკვევა რა მოხდა, იმიტომ რომ ეს პირველად მოხდა. ეს ყველაზე მინიმალურია, რაზეც ყურადღების გადატანა არის აბსოლუტურად არასწორი, იმიტომ რომ ამ ხალხმა არხებმა გაავრცელეს ეს ამ ხალხმა რუსული კანონის საწინააღმდეგო დაკავებულმა 400 ლარიანი დროებითი ჯებირის დაზიანებისთვის წელიწად ნახევარი გაატარეს ციხეში და ჯერთი მათი ნივთია და რასაც უნდა იმას უზამენ, ეს ერთი, მეორე სამარტო საგანში ყოფნის. კი, მე ვიცი ეს უნდა მეთქვა სწორედ რომ ისინი იყვნენ სამარტო საგანში არიან რომ დაცალონ საგანი, კი ბატონო. ვალდებულები არიან დაეცალათ საგანი. ყველაზე მარტივია პროპაგანდას რა აწყობს, მაგრამ აქ თავარი პროპაგანდას ურჩევდით ყურადღება გადაიტანოს ოქროს ზოდებსა და მილიონებზე, რომელიც ყოფილი პრემიერისა და მაღალჩინოსნების სახლში აღმოჩნდა მათ მრავალმილიონიან სახლებზე და იმაზე, რომ ისინი გირაოთი არიან თავისუფლები და 400 ლარის გამო ეს ორი ბიჭი, მათი საუკეთესო წლები წელიწად ნახევარ გაატარეს ციხეში და ყველა სინდისის პატიმარი, ვინც დღეს ციხეში, ასევე აბსურდული ბრალით არის. კარგია რომ ხალხთან მარიზ რომ გაიხსენეთ ეს წელი პირობითია, იგივე ციხეა, ხო?
ეს პირობით რისთვის? კარგია რომ გაიხსენეთ ეს კონკრეტული დეტალი. კალდონცარო თქვენც მინდა იგივე გკითხოთ, რამდენად მუშაობს აი ეს არა მარტო თქვენ და აქციები საჯარო მოხელეების გასაგონად, არამედ მე ვნახე მაგალითად ხალხი, რომელიც დადის ავტობუსებში, მეტროებში, აი ამ რაღაცა საგანმანათლებლო თუ ხალხისთვის ინფორმაციის მიწოდების მცდელობით. მუშაობს ეს? იცით მინდა გითხრათ რომ მუშაობს, რა თქმა უნდა მუშაობს. ჩვენ თუნდაც რაიონებში რო დავდივართ და დავდიოდით არჩევნებამდეც მის მერეც დავდივართ და იცით რა არის სულ გვეკითხებოდნენ ჩვენ რომ როგორ მოვიქცეთ ძალიან ბედნიერები იყვნენ რომ მშობლებთან ჰქონდათ შეხვედრა და არა პარტიებთან, იმიტომ რომ უშუალოდ ჩვენი შვილებისგან, ჩვენგან უფრო ინფორმაციას იღებდნენ როგორც ჩვეულებრივი მოსახლეობისგან და სიამოვნებით გვართმევდნენ გაზეთებსაც, სიამოვნებით გვისმენდნენ, პირიქით აი გცნობდნენ, რამდენი გვეხუტებოდა, რამდენი გვეფერებოდა. რომელი პარტიიდან ხართ, გაზეთი აშინებდათ, რომელი პარტიიდან ხართ და უხსნედით რომ არა ვართ პარტიიდან. მე მაგალითად ლაგოდეხში რო ვიყავი და ერთ-ერთ გაზეთი გამომართვა არჩილის ჩანთით დავდივარ არჩილის სურათით და იმ კაცმა ხობა რომ თუ შეიძლება ეს სურათიც მაჩუქეოდა, რა თქმა უნდა ეს ჩემთვის ძალიან დიდი სიხარული იყო და ფაქტობრივად ტირი ვართ ხოლმე როცა ესეთი ამაღელვებელი შეხვედრები გვაქვს. ხოლო რაც შეეხება სახელმწიფო ორგანიზაციებთან, აი დღესაც გვიყურებდნენ ფანჯრებიდან თანამშრომლები, იქ ქუჩაში გამვლელი ხალხი გვიყურებდა, გეჩერდებოდნენ, გვისმენდნენ და დიდი იმედი მაქვს, რომ წნეხი მათაც შეეხებათ ამ ეგრეთ წოდებული მთავრობის, აი ხა საჯარო მოხელეებსაც აქვთ შეზღუდვები, პედაგოგებს აქვთ შეზღუდვები სამსახურებთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა ჯობია ერთ სამსახურში იმუშაო და სხვაგან არა, მაგრამ ეს კაპიკები არ აკმაყოფილებს ხალხს და ამიტომ წვალობს და აი ისიც შეზღუდებათ თან და თან უფრო ყველასთან მიდის ეს რეჟიმი სხვადასხვა ფორმით. აი პირველად რომ დავიწყეთ ჩვენ ეს სიარული გაზეთებს და თბილისში იმასთან შედარებით ახლა ნამდვილად უფრო ბევრი ხალხი არის ჩვენს მხარეს დღითი დღე ჩვენც უგრძნობთ და ისინიც ძალიან რთულდება მდგომარეობა, ამიტომ ერთად უნდა ვიყოთ. კი ბატონო, აი აღნიშნა ახლა კალდონაც რომ კალდონ მარიზი და თქვენც ხშირად ამბობდით ამას, რომ ყველასთან მოვა ეს რეჟიმი, მოგაკითხავთ სხვადასხვა ფორმის, იგივე მასწავლებლები იქნება ეს განათლების სხვა სპეციალისტები, რომელთანაც ახლა რეფორმას აპირებენ, ხომ? საჯარო მოხელეები, რომელსაც ორ სამსახურში ყოფნას უზღუდავენ. თქვენ მიგაჩნიათ თუ არა, რომ როცა აქციაზე დგახართ, რუსთაველზე თუნდაც ყოველ საღამოს, დგახართ იმ ხალხისთვისაც, ვინც ჯერ ქუჩაში არ გამოდის. რა თქმა უნდა დგავართ ყველასთვის, იმიტომ რომ ჩვენ ვიბრძვით, რომ შეიცვალოს ქვეყანაში მდგომარეობა, შეიცვალოს ეს ხელისუფლება. ძალიან ბევრია, ვისაც არ მოსწონს, მაგრამ არ გამოდის ქუჩაში და გამოდის, რომ ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ და მარტო ჩვენთვის არ ვიბრძვით, რა თქმა უნდა ვიბრძვით მათთვის, მათი შვილებისთვის და ნახავენ როგორი მძიმე იქნება ყველასთვის, იმიტომ რომ მასწავლებელი ამზადებს ბავშვებს და ამას ვეღარ გააკეთებს და შემოსავალი ალბათ ეს უფრო დიდი იყო მასწავლებელისთვის, ამიტომ როცა მასწავლებელი ბევრჯერ ყოფილა შემთხვევა ჩემთვის ჩუმად ყურში უთქვამთ, რომ თქვენ მხარეზე ვარ, ჩამხუტებია, მაგრამ რა ვქნა მასწავლებელი ვარ და ხმას ვერ ვიღებ და არა და მასწავლებელი ყველაზე თავისუფალი უნდა იყოს წესით, ისეთ სისტემაში დემოკრატიულში მან ჩვენი შვილები უნდა აღზარდოს და პირველი რაც ადამიანის თავისუფლების პატივისცემა უნდა ასწავლონ ბავშვს და ისეთ სისტემაში, სადაც მასწავლებელს უჭირს საკუთარი უფლებების დაცვა, ძალიან ძნელია აღზარდო თავისუფალი მოქალაქე. ჯერ არ გამოუცდიათ და გამოუცდიან ძალიან ცოტა ხანში ამ რეჟიმს, აუცილებლად გამოუცდიან, იმიტომ რომ მე არასოდეს არ ვიფიქრებდი, იმიტომ რომ არ მყავდა კრიმინალიშვილი და მით უმეტეს ბიჭის მშობელი ყოველთვის ეშინია ბიჭის მშობელს ყოველთვის რომ რაღაცა ისეთი არ მოხდეს, მაგრამ მე ყოველთვის მქონდა იმის იმედი, რომ მე არ მივიდოდი პოლიციის კარებზე. მაგრამ მოვიდა რეჟიმი ჩემთან,
ერთ პატიოსან ოჯახთან. ჩვენ ყველანი ვისი შვილებიც დღეს არიან დაპატიმრებულები, ვინც გავიცანი ამდენი ხალხი, ყველა ვართ მართალი ადამიანები. ყველა ვართ თვლი რომ ძალიან კარგი მშობლები და ამიტომ ყველა უნდა დაფიქრდეს. იმიტომ რომ არავის არ იგონა ჩემთან თუ მოვიდოდა ეს რეჟიმი, მაგრამ მოვიდა და თუ ვიღაცა იმას მეტყვის რომ რა გინდოდა ქუჩაში, ან რა უნდოდა შენ შვილს ქუჩაში, ხო? ეს იყოს მისი სირცხვილი რა. იმიტომ რომ მე ჩემი შვილი სამშობლოს სიყვარულისთვის იდგა ქუჩაში და მე ამაყი ვარ თორნიკეთი, მე დღეს არ დამიწყია ეს ბრძოლა დავიწყე 99 წლის 9 აპრილის მერე და ვიბრძვი და ზოგს კიდე არც გამოუცდია საერთოდ რა არის ბრძოლა და ვიბრძვი დღეს ჩვეულებრივად ისევ და გავაგრძელებ ბრძოლას. კი ბატონო, 28 ეს რა შეიძლება იყოს ეს დღეერისი სათქმელი, იმიტომ რომ ეს არის ერთი წელი, როცა ირაკლი კობახიძემ ფაქტობრივად გამოაცხადა, რომ აჩერებს ევროინტეგრაციას და ქვეყანა ცვლის საგარეო კურსს. ერთი წელი გავიდა და ხალხი ქუჩაშია, ვერ შეიყვანა ივანიშვილში ისინი სახლებში. რა თქმა უნდა, ეს იმის სათქმელი იქნება და იმის მანიშნებელი, რომ ხალხი ერთი წლის მანძილზე არ გაჩერებულა. მოითხოვენ იგივეს. ვითხოვთ ევროპულ მომავალს. მას ძალიან კარგად მახსოვს, რომ გავედი 28-ში ერთი წლის წინ ჩემ შვილებთან და მის მეგობრებთან ერთად ვიყავი და ისეთი დათრგუნული წამოვედი, რომ უყურებდი ამ ახალგაზრდების უიმედო სახეს, აი ძალიან იმოქმედა. მანამდესაც დავდიოდი არჩევნების მერე, მაგრამ აი იმის მერე, რომ ეს ახალგაზრდები ფაქტიურად აი წაშლილები იყვნენ ჩემი შვილის სახეზე და თვალებში ისეთი უიმედობა დავინახე. მის მერე როგორ შემეძლო სახში გავჩერებულიყავი და მე რა თქმა უნდა საშინელებებიც დაატრიალეს ამდენი ახალგაზრდა ფაქტიურად დაასახიჩრეს და იმედი მაქვს რომ ეხლაც ძალიან ბევრი გამოვა თან და თან უკვე მეტად ბედავს ხალხი კი ეშინიათ სამსახურის დაკარგვის ეშინიათ ამ რეპრესიების დაჭერის მაგრამ მინდა აიქენა მისარგებლო და მივმართო მათ რომ ეს აიცეთი ძალიან დიდი ბედნიერება ჩემთვის პირადად რომ ვდგევარ ვარ ამაყი რომ ვდგევარ იქ სამშობლოსთვის პირველ რიგში ჩვენი შვილების მომავლისთვის პატიმრებისთვის ასევე ჩვენ მამა დოროთე რომელიც იქნება სწორედ ჩვენი სტუმარი. ხალხში და გუშინ ისეთი ამაღელვებელი იყო ეს პარაკლისი. ანუ მე ხშირად ვერ დავდიოდი ეკლესიაში ფაქტიურად და ანუ არ ვიცი ძალიან დიდი ძალა მოგვცა და მე მარშზე რო გავედით ისეთი ოპტიმისტურად ვიყავით განწყობილები და ძალა გქონდა რომ ფაქტიურად მართლა ვაჯობეთ პოლიციას სირბილში მათ შორის კი ბატონო ნამდვილად მე პირადად მე მითხრეს თვითონ მათმაც ხელი აწიეს რომ ნამდვილად ვაჯობე პენსიონერმა ქალმა ახალგაზრდა. შორის ერთხელ თქვეს მე გავიგონე რომ მარშით მივდიოდით მაშინ ვიყავით იმას პროკურატურასთან რო ვიყავით დიღომში ამათმა როაზე გააგრძელო ნუ ჩვენ არ ვიცით რა გაძლევთ ამ мотиваციას ასეთი ხო სხვა შორის ბევრმა აქციის მონაწილემ იგივე მითხრა რომ ჩვენ ძალიან დაუღლელად მივდიოდით წინ ძალიან სწრაფი ნაბიჯებით და მათ უჭირდათო მე ხარ რომ ჩვენზე გაცილებით ახალგაზრდები იყვნენ და რაღაც სხვა რაც ძალას გაძლევთ ხომ სიმართლე мотиваცია შვილები ციხეში ქვეყანა არ ვიცი რაღაცა არის რაც გიმსუბუქებთ ამ სწრაფ სიარულს ალბათ ხო ეს არის სამშობლოს სიყვარული და უფრო ხალისი გაქვს მეტრო შენ გვერდში და ახალგაზრდა დგას და ხანდახან სოფო ვფიქრობ რომ ეს პოლიციაც ფეხს მეთქი იდგავს იმიტომ რომ განა იმათ მარიციან რისთვის მივბრძვით ჩვენ ესენი რომ გამოდიან მართლა მარიონეტი ხელისუფლება და რადიკალები აკაცუკები რა აღარ მოიგონეს რა უკვე აი სამარცხვინოები გახდნენ მე ვფიქრობ რომ ყველა შეიძლება არა მაგრამ ის პოლიციელი იმასაც ხედავს რომ იქ ჩვენ ხელფას არავინ გვეხდის რასაც ესენი იძახიან იქ
არ არსებობს პოლიტიკური პარტიისგან რაღაცა სპეციალურად მიმიყვანოს ვიღაცამ მე არა ეს არის ჩემი გადაწყვეტილება და ყველასე და ამიტომ მე ვფიქრობ რომ ამას ხედავენ ის პოლიციელები და როცა ტელევიზიით ხედავენ რაღაცას ესენი ტყუილს აცხადებენ შეიძლება ბრაზობენ კიდევაც და ხანდახან ვფიქრობ რომ იმიტომ აღარ გამორბიან ძალიან ისინიც რომ ნუ ხალხი იბრძვის ქვეყნისთვის იბრძვის სამშობლოს სიყვარულისთვის როცა ჰიმნი გვაქვს ჩართული პოლიციელებს უფლება არ აქვს ვარაუდოთ რომ აი გულზე ხელი დაიდოს რომ ხედავს რომ ყველას გულზე ხელი უდევს ხო აი მაგის უფლებაც არ აქვს და მე არ ვიცი როდის აღიდგენს ეს პოლიცია სახელს რა იმიტომ რომ ძალიან ამცირებს ხელისუფლება ამ პოლიციას ძალიან ამცირებს და რა ვიცი ზოგი შეიძლება ძალიან ცუდი ადამიანია მაგრამ ძალიან ბევრი ალბათ ძალიან კარგი ადამიანია და ჩვენთან ერთად შინა განათი იბრძვის ამ ქვეყნისთვის და მგონი კიდეც ვფიქრობენ რომ ნეტა მართლა მოიგოთ ეს ბრძოლა და ჩვენც დავისვენოთ და თვითონაც იქნებიან რა თქმა უნდა დამოუკიდებელ საქართველოში 28-ს რაც შეეხება კალტონ მარიზი 28-ს რაც შეეხება იყო ბრიფინგი მე ცოტა ჩამოვრჩი ამ კვირაში მეგობარი მყავს გარდაცვლილი და ამიტომ ვეღარ შევუერთდი მაგრამ მე ვთქვი რომ ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა დაანონსებულ სპეციალურ აქციას მე ყოველ დღე დავდივარ იქ და ვივლი ყოველ დღე და რა თქმა უნდა ვინც არ უნდა დაანონსოს შევუერთდები დიდ აქციას და 28 ჩემთვის მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ჩემი შვილი დღეს ციხეში ზის 28 ნოემბრის აქციის გამო და იხდის სასჯელს და ამიტომ მე ჩემ თავს არ მივცემ უფლებას 28-ში გაკეთებული განცხადების გამო არა აქციის გამო რა თქმა უნდა და მე ჩემ თავს უფლებას არ მივცემ ერთი კაციც რო იდგეს იქ მე ვიტყვი რომ ვიქნები მეორე კაცი იმიტომ რომ ჩვენ მით უმეტეს პატიმრები მაგ 28-ის გამო ირაკლი კობახიძის უთავბოლო განცხადების გამო ზიანის ბავშვები და იხდიან სასჯელს მაგრამ არა მარტო ბავშვები დიდებიც და ქალები მათ შორის და ჩვენ ვიბრძვით სოფო იმ რუსებისთვინაც ვინც იგზის ამ ხელისუფლებისგან განსხვავებით ჩვენ იმ რუსი პატიმრებისთვინაც ვიბრძვით და ვიბრძოლებთ მანამ სანამ ყველა პატიმარი არ იქნება თავისუფალი და პირველ რიგში სამშობლო და მერე კიდე კი ბატონო ეს რაც შეეხება პატიმრებს ისინი პუტინის რეჟიმს ებრძოდნენ მე საქართველოში აქციებზე დადიოდნენ და რეჟიმიც ამიტომაც გიგებებოდნენ რესტორანში იმ დღეს რუსები ჩვენ რესტორნიდან იმიტომ რომ ისინი გამოქცეულები არიან იქიდან ალბათ უმეტესობა და ამიტომ ტაშით გიგებებოდნენ და შეძახილებს ხო იმიტომ გამორბიან ამ ქვეყანაში რომ ის არ უნდა გავდეს რუსეთს თორემ თუ აქ იქნება ზუსტად პუტინის დიქტატურა მაშინ აზრი არ აქვს ასეთ ქვეყანაში არის აი გაერთიანება ოღონდ ხალხი ისედაც გაერთიანებულები ვართ ასე ვფიქრობ გაერთიანება პოლიტიკური პარტიებისა მე ამის გვერდში არ დავდგები მე იმის გვერდში არ დავდგები კიდევ არის ესა კიდევ არის ეს რომ რაღაცა 4 ოქტომბერს ახსენებენ პარტიის ლიდერები რომ 4 ოქტომბერი არ გამოვიდა 4 ოქტომბერს რაღაცა თურმე ნაციონალურმა მოძრაობამ ყველაფერი ჩაშალა ნაციონალურ მოძრაობას თუ ბრალდება 4 ოქტომბერი აი რადგანაც ამას ახსენებენ მაშინ აღიარონ ის რომ ნაციონალური მოძრაობა ყოფილა და ხაბეიშვილი 200,000 კაცი ქუჩაში რო გამოიყვანა ხო რადგანაც ის ბრალდებათ რომ 4 ოქტომბრის მერე ქვეყანა გადაიჭეხა ხევში ხო და პროტესტი მაშინ 4 ოქტომბრის აქცია ყოფილა ხაბეიშვილისგან 200,000 კაციანი და ესიც აღიარონ მაშინ იმიტომ სხვა შორის ლევან ხაბეიშვილს სუსმა ორი თვით გაუგზავნა ყველა შეზღუდვა რაც მას დაუწეს ეს მისი ადვოკატი წერს სასამართლო უნდა ჩატარდეს 9 დეკემბერს რაც უნდა განგვეხილა ლევან ხაბეიშვილის აღკვეთი ღონისძიების შეცვლის საკითხი სუსის შეეძლო აღნიშნული შეზღუდვები გაეგზალებინა მხოლოდ 9 დეკემბრამდე მაგრამ სუსმა უკვე მიიღო გადაწყვეტილება სასამართლოს ნაცვლად რომ ლევან ხაბეიშვილს აღკვეთი ღონისძიება პატიმრობა არ შეეცვალოს დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ეს არის პირველი პოლიტიკოსი რომელიც პოლიტიკური დაპირებების გამო დააკავეს სიტყვის გამო ამ შეზღუდვებითაც ჩანს რომ მათ ეშინიათ მისი მართალი სიტყვის სუსი იყენებს წამების დახვეწილ მეთოდს არასრულწლოვანი შვილების ნახვასა და მათთან დარეკვის უფლებას ართმევს მამას ეს არის სიახლე რომელსაც მისი ადვოკატი აფსელებს შეეშინდათ და რა მოხდა რაც
რაც მოხდა ეხლა ოჯახებში რაღაცა დაგვიგეგმია და არ გამოგვსვლია და მაგის გულისთინ არავინ არ თქვენი როგორც მოქალაქის მოთხოვნა არის პარტიების გაერთიანება. რა თქმა უნდა, აუცილებლად იქ არ უნდა ქონდეს მნიშვნელობა, რომ მე ახლა ნაციონალებთან მე არ დავდგები, ჩვენ გახარია მივიღეთ და დღეს არ ვიცი, გახარია თვითონ რას ფიქრობს, მე ერთ რამეს ვფიქრობ, რომ რასაც გახარია ამბობს, იგივეს ამბობს მისი წარმომადგენლები. მე ეს მიკვირს, იმიტომ რომ ლელო, თქვა გაბრაზებულები ვიყავით ლელოზე, მაგრამ რა თქმა უნდა მოვიდნენ და დავდგეთ ერთად, ხო? ჩვენ დღეს ვებრძვით ბიძინა ივანიშვილს და მის რეჟიმს, ამიტომ ყველა დანარჩენი უნდა ვიდგეთ ერთად. ამ ქვეყანაში ცხოვრობენ ქოცები და დანარჩენი მართალი ადამიანები რა. თქვენ რას ვფიქრობთ ხოლმე ამ საკითხზე გაერთიანების და რა თქმა უნდა გავერთიანდეთ. მე პირადად არც ერთ პარტიის წევრი არ ვიყავი, არც მაინტერესებდა არჩილი ვინ იყო, არც ის არ ვიცოდი სად იყო, როგორ იყო, გვარიც არ ვიცოდი. მე არჩილის ვიცოდი, რომ იყო ერთი სამშობლოსთვის მებრძოლი ახალგაზრდა. თვითონ არჩილიც წერს ხოლმე და ჩემი აზრით არის მტერთანაც დავდგარ ვარ და დავდგები, იმიტომ რომ ბიძინას მტერთან ბიძინას მტერი უკვე ჩემი მოკავშირეა. თუ ჩვენ არ გავერთიანდით, ისეთი დიდი ძალა გვებრძვის, რომ მისი დამარცხება გავერთიანების გარეშე შეუძლებელია.